ხალვაჩაურის მუნიციპალიტეტის კულტურის ცენტრ შეპესე ნიკა გაარემონტებს. ტენდერში გამარჯვებულმა კომპანიამ ორსართულიან შენობას სახურავი, კარ-ფანჯრები და იატაკი უნდა გამოუცვალოს. სრული რეაბილიტაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის ადაპტირებული გარემო შექმნასაც ითვალისწინებს. პროექტის თანახმად სარეაბილიტაციო სამუშაოები წლის ბოლოს უნდა დასრულდეს. შენობის რეკონსტრუქციისთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან 837.555 ლარი გამოიღო. ხალვაჩაურის მუნიციპალიტეტში კულტურული ღონისძიებები ბოლო რამდენიმე წელია თხილნარის კულტურის სახლში ტარდება. ამ კულტურის ცენტრის რეაბილიტაცია დაწყებულია წინა ხელისუფლების დროს. შემდეგ მოხდა ისე, რომ ვერ გააკეთეს, ვერ დაამთავრეს. მიმდინარე წელში თანხები მოძიებული იქნა 837.000 ლარი და მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება კულტურის ცენტრის რეაბილიტაცია. რაც შეეხება შემდეგ მუშაობას, ფუნქციონირებას, ეს არის ჩვენი სულიერების ცენტრი. აქ აღორძინდება სხვა ყველა ის კულტურული ღონისძიებები, რომელიც ჭირდება ხალვაჩაურის რაიონის მოსახლეობას.